მოგესალმებათ ნიკარავიძის შოუ. პირველ ივნის ჩვენი მშობლიური ტელეკომპანია 26 წლის გახდა. ყველა რუსთავი ორელს ვულოცავ იუბილეს. რა არ გადაუტანია ჩვენს ტელევიზიას 26 წლის მანძილზე? 1000 ბრძოლა, რევოლუცია, ხელისუფლების თუ ხელმძღვანელობის შეცვლა, შემოტევა, სასამართლო. მოკლედ, ერთადერთი წისკვილის ქვა დატრიალებულა ჩვენს თავს. ხო და მოტანილი ეს წისკვილის ქვა კართან, ან დაგვადეთ ბარემ თავზე, ან წაიღეთ, სადმე თორემ თავისუფალმა სიტყვა 9 ჯერ წამოკრა უკვე ფეხი. გუშინ წინ თბილისში საშინელი აფეთქების ხმა გაისმა. გადარეულა ივანიშვილი, რა ხდება, სოციალური აფეთქება ხო არ არისო, მაგრამ უთხრეს არაფერი გრიგოლიჩ, გაზგაზამართის სადგური აფეთქდა და დამშვიდა კაცი. ეს აფეთქება საკმაოდ დიდი სიმძლავრის იყო, მაგრამ მადლობა დედაქალაქის მერიას, რომ ამ გაზამართ სადგურს თავის დროზე შემოუშენა ირგვლივ საცხოვრებელი კორპუსები, რომ ქალაქი არ დაზიანებული. ამას წინაც არ გათვლა, ხო უნდა გენაცვალა. პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია პარლამენტის წინაშე ანგარიში წარსდგა, ოპოზიციამ პრემიერს კორუფციული ტენდერების ფაქტებზე შეუტია. თუმცა გახარია ოსტატურად იუარა. ნახოთ ვიდეო. რა კორუფცია ხახმე? შეიძლება ვიღაცამ ვიღაცას ქართულ ჯიგრულ პონჩი რაღმა. რა კორუფცია რასაც იქ ეგეთი თემა. ვაიმე, სიტყვაზე დამიჭირეთ რა. ახჩი. მართალი. რა შუაშია კორუფცია? ქართველმა მინისტრმა ძმაკაც ქართულ იურპორტში რომ ტენდერი მოაგებინოს და რაღაცა 400,000 ცალი პურის ფული აშოვნინოს. ეგა კორუფცია? ეგა კორუფცია, ხო, რა ვიცი. ანუ რა გამოდის? ადამიანები მილიონებიან ტენდერს იურპორტში იგებენ? კაი ბატონო. ერთი ორი ასეთი ჯიგრობა გამიგიამარა. თლად კი არ უნდა გადაიჯიგრო თავზე ახლაც. გახარიამ საკუთარი ისტორიული გამოსვლა პარლამენტში, კიდევ ერთი სიტყვით უკვდავყო. ნახოთ ეს ვიდეოც. ახეთ როგორი სიტყვა ვისწავლე? სერო პრევალენტური. სერო პრევალენტური, სერო პრევალენტური კვლევა. სერო პრევალენტური კვლევა. ჩაუბარეთ ხენი ტესტიანობა. სერო პრევალენტური კვლევა. ბატონო გიორგი, ამ ხელა გაურკვეველი სიტყვის დამახსოვრებას. სამშობლო როგორც უფალი ერთია ქვეყანაზე და დაგემახსოვრებინა და არ ჯობდა? ხალხის მოხმილი იქნებოდა და უფალიც. გახარიას ყველაზე მწვავე კითხვები გიგაბოკერიამ დააყარა, თუმცა მას ჯავშან ჟილეტივით გადაეფარა ირაკლი კობახიძე და ჭადრაკის ენა მოიშველია. გახარიამ საკმაწვილო შამათი ჩაუსვა მესამე თანრიგოსან ოპოზიციას. კარგით რა ირაკლი. ბოკერიას ჭადრაკისერით რას მოუგებს? შეერო ბავშვობაში პასკა-პასკას თამაშობდი სილაში, ბოკერია ჭადრაკში აღებული ოქროს მედლები და მსოფლიო ჩემპიონის თასები თამაშობდა საკმ. თან ისიც ხო გაგიგონია, მეფეს და პაიკს ერთ ყუთში როყრიან. ხო და რაში გაწყობ ახლა შენ დახურულ ყუთში კაკოებო ბოხიზესთან ერთად ყოფნა გამაგებს? ნაციონალმა დეპუტატმა რომან გოცირიძემ წაიტრაბახა კიდეც, რვა შეკითხვა ვესროლეთ მთავრობას და რვავე გავარტყითო, ოღონდ ფეხებშიო, თავში არ გვინდოდაო. მაგას ბატონო რომან ისევ თავში გესროლა, დარჯობდა? ფეხებში რო ესროლე მთავრობას, ხალხს მოხვთ ეგ? იქ არ კიდია ზუსტად ხალხი? სხვათა შორის მართლა სულ დაცხრილული ქონდა გახარიას ფეხები ოპოზიციის შეკითხვებით. ექიმებმა შეკითხვები კი ამოუღეს. ერთადერთი კითხვის ნიშანი გაჭედილა სახსარში და ვერ ეხებიან. ეს რო ამოვაცალოთო, შეიძლება სირცხვილისგან დაიცალოსო. ხო და სადგინდა იშოვო მთავრობაში დონორი? ვისა გასაცემი სირცხვი? პარლამენტში რომან გოცირიძესა და გია ვოლსკის შორის ტიპიური ველური დასავლეთის დუელიც კი გაიმართა. ჯერ ვოლსკიმ დააჭედა გოცირიძეს მუხთალი ტყვია, ამის შემდეგ გოცირიძემ დენთის კვალში გაახვია ვოლსკი. ნახოთ ვიდეო. ხო
ოპერატორს გამორჩა, თორემ იქვე კუთხეში კვიციანი ძიდგა და ასე აკეთებდა. მოკლედ, გამართეს შუა პარლამენტში ომობანას თამაში. ამაზე რა ვთქვა არ ვიცი. რა უნდა ვთქვა. გია რომან ამოდი ჩამეთ და ჩადით ისე. რა გავაკეთე. ამ ფაქტზე გაბრაზებულა გიგი უგულავა. ეს ნაცები და ქოცები ომობანას თამაშობენო, ბიძინა დამალობანას თამაშობსო და რაღამე ხდება სულ დაჭერობანაო. წინა საარჩევნო მარათონში უკვე აქტიურად ჩაერთო ოპოზიციური პარტია ლელო, მამუკა ხაზარაძემ განაცხადა: ჩვენ არ შეუერთდებით გაერთიანებულ ოპოზიციასო, ანუ არც ნაცები ვართ და არც ქოცებიო. ასე რომ ოქტომბერში თვითონ ხალხს მოუწევს აირჩიოს, რომელი ურჩევნია: თბილისი ბანკი, ქართული ბანკი თუ სისხლის ბანკი. ქართული ოცნების ერთ-ერთმა დამფუძნებელმა და შემდეგ იქედან გამოფუძნებულმა ეკა ბესელიამ გვითხრა: ეს ჩემი ბოლო არჩევნებია, დავიღალეო. ანუ პოლიტიკაში აღარ გინდათ, ხალბატონო ეკა? რა ვიცი, თქვენთვის ძალიან ადრე ხო არა ენის ლუსმანზე ჩამოგიდება. ისე მართლაც რთულია პოლიტიკოსმა. ჯერ პარტიაში უნდა დაიმკვიდრო თავი, მერე საკუთარი ცხოვრება უნდა აიწყო, მერე გამოეყო პარტიას, აგებ თავრობას ებრძოლო, იქეთ ოპოზიციას და ხალხზე ზრუნვას რო გადაწყვეტ, სწორედ მაშინ გამოგეცლება ძალა. აი დაღლილი ხარ. გავრცელდა ინფორმაცია, რომ სანდრო ბრეგაძე და მისი ნეოფაშისტური ორგანიზაცია ქართული მარში პოლიტიკურ პარტიად ყალიბდება და არჩევნებში მიიღეს მონაწილეობას. გამიხარდა, ჩვენთვის მშვენიერი სახუმარო და საღლაბუცო თემა ამარა, შერაგე შველება, ჩემო დამხობილო ქვეყანა. ჩვენს ქვეყანაში უცნაური ამბები ამით არ სრულდება. გუშინ თბილისში ერთი ყვავი ხუთ მოქალაქეს დაესხა თავს. ნახოთ ვიდეო. არა, მესმის რომ წინასაარჩევნო პერიოდია და ყვავი გააქტიურდა, მაგრამ სანდრო ბრეგაძეს რა უნდა ეს ვერ გავიგებე. ყვავის ამ საქციელით გაოგნებული დარჩა მთელი ერი. რა გჭირთ ხალხო, სააკაშვილის, ივანიშვილის, ზემზარკვიციანის და სანდრო ბრეგაძის ქვეყანაში ყვავის არაადეკვატური საქციელი გაგიგვირდათ რომელიმე? ვაგრძელებთ არაადეკვატურობის თემას. დიმიტრი ხუნდაძემ განაცხადა: საქართველოში ბავშვთა სიღარიბე ნაციონალების დროს დაიწყო. მართალია. გაახსოვთ ალბათ ნაცების დროს როგორი ტიტლიკა და ბავშვები იბადებოდნენ. პასაცმელი საშუალება არ ჰქონდა. კარგით რა, ბატონო დიმიტრი. ყველაფერს აქვს საზღვარი. რა სიღარიბე დაიწყო ნაცების დროს? 1995 წელს რომ ნახე სნიკერსის რეკლამა, 2005 წელს გავსინჯე პირველად. ხუნდაძემ ისიც გვითხრა, რომ ჩვენი მთავრობა ჩანასახშივე ზრუნავს ბავშვებზეო. მოკლედ, ამ ბოლო დროს ისე აქტიურობს ჩვენი მთავრობა, მეშინია ჩასახვის დროსაც არ წაგვიკრან ხელი. სწორია, მთავრობა ჩანასახში უნდა იზრუნოს ბავშვზე. აბა რო დაიბადება, თვითონაც კი აქვს ორი ხელი და ფეხი, მიდგეს, მოდგეს, მიხედო საკუთარსა. ქვეყნის პირველმა ჭაბუკმა თეიმურაზ გორჯესტანმა ინტერნეტით კრიტიკული მიმართვა გავრცელა: პატივი ეცი დედა ჩემს და მას უმადლოდეთ, რომ დღეს სამსახურები გაგვთო. კაი ბიჭია, მაგრამ ჩქარია. ჩემო გორჯესთან, პირიქითა ეგ დედა შენი უნდა უმადლოდეს ქართველ ხალხს, რომ სამსახური აქვს დღეს. პანდემიის გამო დაწესებული ბევრი შეზღუდვა უკვე მოიხსნა, საზოგადოებრივი ტრანსპორტი ამუშავდა, ოღონდ გზავრებს აუცილებლად უნდა ეკეთოთ პირბადე. ამ კანონს ეგრევე დაემორჩილა მარნეულის მიკროავტობუსის მძღოლი, რომელმაც მგზავრებს თვითონ დაურიგა პირბადეები და მარშრუტკიდან ჩამოსვლისას ისევ ჩამოართვა, რომ შემდეგი რეისის მგზავრებისთვის დაერიგებინა. სხვათა შორის
ეს ისეთი კანონმოშილი კაცია, რომ პირბადეების გარდა ხელების დეზინფექციასაც წამდაუწუ მიტარებს. ტრანსპორტის გარდა პრემიერი იმასაც დაკვირდა, რომ ფეხბურთის მატჩებიც უნდა განვაახლოთ, ოღონდ ხალხის გარეშე. რა საბუთ კაცო, აქამდე ფეხბურთი ისედაც ფეხბურთის გარეშე ჰქონდა და ახლა ხალხის გარეშე ვტოვებთ? რა გადგვიდა მაშინ ამხელა სტადიონები? გლიჟოთ კორპუსები. ეჰე, აქ მოკო კაიმა ტრაქტორი კიდე. აი, ვიხუმრეთ. აი, გენიალური იდეა უხალხო ფეხბურთი. ოღონდ ეს იდეა უფრო გლობალურად უნდა გავშალოთ. გავხსნათ ტურისტული სეზონი ხალხის გარეშე, ავაგუგუნოთ ქარხნები ხალხის გარეშე, ეკონომიკას განვავითაროთ ხალხის გარეშე და ავაყოთ ეს ქვეყანა. ოღონდ აყვავდეთ და იყოს ხალხის გარეშე, არ დავეძე. იყოს. ბეშოუსიდანურა დაფორმებს ჯგუფი ფრენსაიდი, დემოკრატიული ჯგუფი ყველა ართავის ხელმძღვანელობა. მადლობა ბიჭებო, ეს რაღაც შაბაშიან რაღაც არიფიქროთ, უბრალოდ ქართულ ჯიგრულ პონჩი რა.